ორით ერთია, გაიგე ბიჭო. აიც არა. ორით ერთია მეთქი ბიჭო. ეს ბურთი რა ითვლება? ითვლება. შენ ცოტა ალაოთ ხო არა ხარ? თუ ძმა ხარ რა. მოიტა ერთი სქელო ეგ ბურთი აქეთ. რა ხდება ე? ალაოთ კი არა. ორით ერთია. შენ გიჟი ხო არა ხარ ბიჭო? გიჟი შენ ახარ, გაიგე? ითვლება მამუკ ეს ბურთი. არა. ითვლება სქელო. არა. აჰა. აბა კარგად დაფიქრდი და მითხარი ითვლება თუ არა. კარგად დაფიქრდი. ითვლება ვა, ითვლება. აჰა, ითვლება. ე. ა, ბიჭო, გინდა არამე. რა იყო, ბიჭო? хорошо ორი თერთი მაგრამ შენთან თამაში არ გვევასებ გაიგე ახლა აი რწოს ახლა დამწავედით ე ეს კაჯი ნახ ეტო შენა ბიჭო შენ ვის არ გინებ შენ მოდი ახლა მოდი ახლა უნდა დაგახჭო მოდი ახლა ვიშურ მოკლავში ვიშურ ერთ-ერთია ბიჭო ამისი ხელი ერთ-ერთია ორი ერთია ერთ-ერთია შენ ორი ერთია მე თუ ერთ-ერთია მეთქი გაიგე დაგახჭო შენ გაიგე ბიჭო მარა ა მოკლავში ერთ-ერთია მარა ო хорошо игра იყოს ერთ-ერთი და სიტყვა არ შემიბრუნო გაიგე ეს ახვარი ნახე. აქ დასრულილი ხო? შენა ბოზარო შენ. უშე. უშე. ორი თერთია ხო გაიგე? უხ შენი. სულ ყველამ გაიგო? ორი თერთია. ვის დაარტყი, ა? მოდი აქ. ოხ. მოკლავში. ორი თერთია. ეს კელო. ორი თერთია. ჰმმ. გინდა თამაში? არა. მოკლავში. წავედი მაშინ მე.